უნდა ვიცოდეთ, კი მანძილი აქედან იქ რა პირობები იქნება, ხანდახან ინფლაცია ისეა, ათის, ამოთის, ჩამოთის, ყიცით როგორია ხოლმე. ჩვენ გეგმები კაკარო არ არის, რომ დაგეგმილი უნდა იყოს, რომ ამ წელს იქნება ასფალტი, ან იქნება ისა. ეს გააჩნია რამდენი იქნება დაფუძნ მომავალ წელს დაფინანსება იმიტომ სახელმწიფოს მხრიდან. ადგილობრივი ბიუჯეტი ჩვენი არის მიზერნი რა, დააპატარა, რომელიც 1 კილომეტრი ასფალტი ან გაკეთება, არ გაკეთება. ეგეც მეორე იგი უნდაoverline გაზი. კოჩი სოფელი ფაქტიურად დღესდღეობით გაზის გარეშე არიან დანაც შორის სოფლები. ყველაზე მთავარი ფინანსები და დანაცვალი ჩვენი სახელმწიფო ვიცით რომ საერთოდ არ არის, ხო? ამერიკის შეერთებული ის არ არის სახელმწიფო. რამდენად ყოფნის, ამდენად ნელ-ნელა ვაკეთებ ყველა რაიონს.